Kutaisis Central Bulvarshi Korneli Kekelidzis sakhelobis khelnatserta eronuri tsentris gamophena gaixsna sainformatsio banerebze asakhuliqo tsentrshi datsuri masala damtvalierebs sashvaleba konda im memkvidreobas gatsnoboda romelits saukuneebs itvris khelnatserta tsentris dghebi Kutaisi sajaro bibliotekis mkhardacherit moeqo taoklarjetis khelnatseri memkvidreobis vepkhis tqaosnis da vajabshaveras piradi arkivis shesakheb sazogadoebam saintereso detalebi gaitsno ძალიან სერიოზული მასალა წარმოადგინა ქალაქში და ძალიან კარგია რომ კარგი ამინდია და ესე იგი ცენტრალურ პერში შესაძლებელი არის ადამიანებმა ნახონ ეს ძველი ხელნაწერები ანუ ჩვენი საგანძური რაც აქვს ჩვენ ძირითადი საგანძური ძალიან კარგია რომ ეს ყველაფერი წარმოადგენილია ღია სივრცეში თუ ჩვენ აქ ჩამოვიტანეთ აი თქვენ ხედავთ უამრავი ბანერი რომელიც ასახავს იმ საუნჯეს რომელიც დასულია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ცოტა შორის ჩამოვიტანეთ ორიგინალები საარქივო მასალისა რომელიც თავად ბიბლიოთეკის შენობაშია გამოფენილი იქ სადაც სესია გამართება მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან საინტერესო დღეა პირველი დღეა ესეთი როდესაც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ასე მასშტაბურად არის წარმოდგენილი ქუთაისში და ეს მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ღონისძიებაა ქუთაისისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია რასაკვირველია ჩვენთვის ჩვენი ცენტრის პოპულარიზაციისთვის ეს გახლავთ შუა საუკუნეების საგანძური რომელიც აქ ფართო აუდიტორიისთვის არის გამოფენილი დღეს ჩამოტანილია ხელნაწერები რომლებიც ბიბლიოთეკის დარბაზშია განთავსებული და აქ შეუძლიათ მკითხველებს ამთვალიერებს სტუმრებმა იხილონ და დაათვალიერონ ძალიან საინტერესო პროექტია ხელნაწერთა ცენტრის ეს გახლავთ წიგნის მოვლის კულტურა და ამ პროექტით პირველ საშუალო სკოლაში არიან ცენტრის მეცნიერ თანამშრომლები